Am წუთებში ბათუმის საკრებულოში წლის პირველი სხდომა მიმდინარეობს. სხდომის დაწყებისთანავე დღის წესრიგიდან ამოიღეს საკითხი, რომელიც 2 წლის განმავლობაში დაზარალებული ოჯახების შემსწავლელი კომისიის საქმიანობას შეეხებოდა. თავისუფალი დემოკრატების მიერ გუშინ დაყენებული საკითხი დღევანდელი სხდომის დღის წესრიგში დროის სიმცირის გამო ვერ მოხდა. როგორც საკრებულოს თავმჯდომარემ აღნიშნა, საკითხი გუშინ საღამოს 8 საათზე შემოვიდა და მისი მომზადება ვერ მოესწრო. კიდევ ერთი საკითხის განხილვა გადაიდო რიგგარეშე სხდომისათვის საუბარია გიორგი კირთაძის ინიციატივაზე თამარის დასახლებაში არსებული ბარაკული ტიპის სახლებში მცხოვრებლებისათვის თანხის ნაცვლად კეთილმოწყობილი სახლის აშენების თაობაზე. საკრებულოს სხდომის დეტალებს მომდევნო გამოშვებაში შემოგთავაზებთ. იაფის სახლი არის მხოლოდ სახელი, მეტი არაფერი, არ ვიცი იმის უკან რა დგას. მე კი არა, არავინ არ იცის ჯერჯერობით ვისი არისია, რატოა ბიძაშვილმა მამიდაშვილის არის თუ ვიღაცა გაჭირებულისა. იყო მერის პროექტი, რომლის მიხედვითაც იგეგმებოდა თამარის დასახლებაში ბარაკებში მაცხოვრებელი ადამიანებისათვის ფულადი კომპენსაციის მიცემა და ესე ამ ბარაკების პრობლემის გადაწყვეტა. მოსახლებამ თქვა უარი. მე საკრებულოს შევთავაზე პროექტი, რომ ამ ფულით, არაუმეტეს ამ ფულით, ჩემი გათვლებით კონსულტაციები ჩემებთან ბევრად ნაკლები დაждდება. ჩვენ შეგვიძლია რომ ავაშენოთ კორპუსი, იქვე გვერდით მერის საკუთრებაში არსებულ მიწაზე 150 მეტრში გავარემონტოთ და ისე გავითვისოთ ბარაკები. საკრებულოს უმრავლესობა დღეს არ იყო მზად ამ საკითხებს ხარდასაჭირად. მათ ითხოვეს რომ კიდე გაგვეგრძელებია ჩვენ კონსულტაციები და მსჯელობა ამ საკითხზე, ეს მე დავთანხმდი. არგუმენტი იყო მიუღებელი საკითხის გადაწევასთან დაკავშირებით, გადატანასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს კომისია მე რამდენადაც ვიცი მუშაობს და ამ კომისიის ოქმებიდან გამომდინარე ამას არ ჭირდებოდა დიდი პროცედურა, შეეძლო კომისიის ოქმების შემოტანა და მოხსენების გაკეთება.